თილანში და ვისა PES Mobile-ის მოთამაშეებ. Ძალიან ბევრი პრობლემა და ბევრი კითხვა შემოდის კონტრაქტებთან დაკავშირებით. Ძალიან რთულია კონტრაქტების შევნა eFootball 2022-ში. Ну, Konami-ც ერთი მხრივ მართალია, რომ 21-დან გამოყოლებული გუნდი უნდა რომ უფრო დაგვიშალოს, მოდი ესე ჟარგონულად თქვა და 22-ში ახალი გუნდი ავაწყოთ ინოვაციით ჩვენთვის და ძალიან ბევრი დრო დაუთმოთ თამაშს. მაგრამ ერთი რამ რაც კარგი გაგვიკეთა 22-ში Konami-მ ეს არის რომ ნახეთ ну, нахет 1 2 3 4 5 6 7 8 10 ფეხბურთელს აქვს კონტრაქტი გასაგრძელებელი. მე თუ მომინდება ფრინდ მატჩის თამაში, მოდი შევიდეთ ფრინდ დრიმ ტიმში. და შემდეგ შევიდეთ ფრინდ მატჩი. Შევქნათ ოთახი. Და აქ შევიდეთ Game Flash. ნახეთ, აქ თავისუფლად არც ერთ ფეხბურთელს არ სჭირდება კონტრაქტი. ასევე აქედანაც შეგვიძლია გადმოვიყვანოთ თავისუფლად ფეხბურთელები და ვათამაშოთ. ეს ერთი კარგი და ძალიან კარგი თვისება. Ну, ძალიან დაგვეხმარება იმაში, რომ ანუ უკონტრაქტო ფეხბურთელები ვათამაშოთ გუნდში. რა შეიძლება იმას თუ მაგალითად კონტრაქტებს მოგცემს კონამი თუ არ მოგცემს? Ну, ახლა მომავალში რა თქმა უნდა მოგცემს, ამიტომ ნუ ჩქარდებით, ნუ გაყიდით თქვენს ფეხბურთელებს. დაველოდოთ და ასევე იმასაც გეტყვის, რომ ნუ რა თქმა უნდა ძალიან კარგია ეს ლეგენდები, მაგრამ თვითონ ანუ კონამის ფეხბურთელები ძალიან მაგრები არიან და საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ თითქმის ბალანსი ლეგენდასა და ჩვეულებრივ ფეხბურთელს შორის უკვე დაბალანსებულია და ჩვეულებრივი ფეხბურთელებიც ძალიან უკვე ძლიერები არიან. Ну, ай, хоть ворсклавиан пехотелис ყიდვა შემიძლია. Асе რომ ბიჭებო, დაველოდოთ, ვისაც კონვინსაც კონტრაქტებით გვინდა, რომ კონტრაქტები გვინდა, რომ კონამი გაშუქოს, ну, ხოიცით, სხვადასხვა ევენტებზე შესაძლებელია, რომ კონამიმ გაშუქოს კონტრაქტები. აბა, ახლა ერთი ხუთ ვასკლავიან ფეხბურთელი ვინ ავიღო? დევიდ ალბაო. Ну, აქ არავინაც არ არის განსაკუთრებული. Და მქონდეს შენახული. Ну, მოკლედ, ამ ვიდეოს არც ისე გარიტა ეგ მინდოდა მეთქვა, რომ ფრიენდ მატჩის დროს თქვენ კონტრაქტები არ ჭირდებათ, ამიტომ თქვენი კონტრაქტიანი და უკონტრაქტო ფეხბურთელები ფრიენდ მატჩის დროს გამოიყენოთ, ამიტომ რა კონტრაქტებით ისეთი ფეხბურთელები დაბუსტეთ იმ დარჩენილი კონტრაქტებით, რომელსაც მერე ფრიენდ მატჩზე აუცილებლად გამოიყენებთ. აქვე შეგახსენებთ, რომ შოპიდან თქვენ შეგიძლიათ შეგიძლიათ eFootball ფოინტებით კონტრაქტები. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ეს ძალიან ძვირია და ნუ აქ 10 დღეში უკვე განახლდება და შეიძლება ბონუს აქცია შემოგთავაზოს კონამი. ამიტომ ნუ ჩამოყრით, რომ იყვიან ყურებს, ნელა-ნელა მიუყვეთ კონამის და წინ უფრო და უფრო საინტერესო რაღაცები გველოდება. წარმატებით მეგობრებო და ვიდეოს დალაიქება არ დაგვაწყდეს.